გამოვედით მეგობრებო ტაშკენტში. ნომიო გააქტიურებულია და რა თქმა უნდა, აქაც მშვენივრად მუშაობს. წავედით ახლა მანქანა ვიქირავეთ. ცოტას დავისვენებთ და დავიწყებთ მოგზაურობას. მოკლედ მეგობრებო, აეროპორტში მანქანა არ ვიქირავეთ და გამოვედით აქვე აეროპორტიდან სადღაც 3 კილომეტრში. ვიქირავეთ მანქანა $25. მაგრამ დეპოზიტს ყველგან ითხოვენ რა. თავი თუ სადმე მანქანას აქირავებდნენ, ყველაფერი ვნახე. მაგრამ დეპოზიტის გარეშე არავინ არ აქირავებს მანქანას. ესე ჩვენი სასტუმრო მეგობრებო. მართალია ორნი ვართ, მაგრამ 3 ადამიანზეა გათვლილი. შვენიერია. ფასი შესაბამისია. ესე ძველი წერტილი. აბა, როგორი ხედი გვაქვს? გვაქვს საერთოდ. შვენიერი ამ ფასად მინდა გითხრათ. დანაგვჭებით ერთი დღით. ხვალ კი სამაყადისკენ გავეშურებით. ტაშკენტში ჩამოსვლის დროს მეგობრებო, პირველი უნდა ნახოთ ეს ადგილი. მოდი აბა გაჩვენოთ. აი მეგობრებო, ტაშკენტში რო ჩამოვხვალ, პირველი აუცილებლად აქ უნდა მოხვიდეთ. შოთა რუსთაველის მონუმენტი და ნახე როგორ წერია ბიუკ გრუზინ. მოვედით მეგობრებო, ჰაზრათ იმამის კომპლექსში. ჰაზრათ იმამის კომპლექსი ტაშკენტში ერთ-ერთი უძველესი და ყველაზე მნიშვნელოვანი ისტორიულ-რელიგიური ადგილია. კომპლექსი ეწოდა ცნობილი ისლამური სწავლულის აბუ ბაქრ კაფარ ჰაზრათ იმამის პატივსაცემად, რომლის მავზოლეუმი სწორედ აქ მდებარეობს. კომპლექსის მთავარი საგანძური ოსმანის ყურანი, მსოფლიოში ერთ-ერთი უძველესი ყურანი, რომელიც მე-7 საუკუნით თარიღდება. გადმოცემის მიხედვით, ეს არის ის ეგზემპლარი, რომელიც კითხვის დროსაც ხალიფა ოსმანი მოკლეს და მასზე დღემდე ჩანს სისხლის ლაქები და კვალი. მოვედით ერთ-ერთ საუკეთესო რესტორანში ტაშკენტში მეგობრებო. რავი, ეგრე გვითხრეს და ვნახოთ აბა. ისე ხშია ახლა რომ ყველაზე კარგ ფლოვს აქ აკეთებენო და ვნახოთ აბა გაგიზიარებთ ემოციებს. აი მეგობრებო, როგორ აბზადებენ ფლოვს. ესეც ასე მეგობრებო, მოიტანეთ ფლოვი. ეხლა დავაგემოვნებ და შემდეგ გაგიზიარებთ. აბა გეტყვით როგორი იყო. ეს როგორც მითხრეს, ცხენის ხორცი არისო. ამიტომ ავი სანააფეთორსო. ეს პატარა კვერცხებიც კაციშვილმა არის ის ვისია. Bıldırcın yumurtası. Buna da sana afiyet olsun. Evet. Ben istemiyorum. Ayran söyledik mi? Söyledi geleceğiz. Კარგი. ამას შევიჭამ უკვე ნახოთ აბა. ვინც ფლავის მოყვარულები ხართ, იმედები უნდა გაგიცრუოთ. მე პირადად არ მომეწონა რა ვიცი. Sen beğendin mi Murat amca? Beğendim. Sen beğenmedin mi? Ben beğenmedim. Ben beğendim. Ben çünkü... ხო, ამას მოეწონა. მე არ მომეწონა რა, ეგეთი რაღაცები არ მიყვარს, თუ იმდენი რაღაცა ეყარა. შე ვერ გავიგე რა იყო. დაილოცა ჩვენი სამზარეულო რა. Engüzel bizde yapıyorlar. Gürcistan'da. Hinkali var ya, haçapuri var ya, bu ne vardı ya ya. Onun lezzetiyle bunu kıyaslayamazsın. Evet, tekrar modern lokasiya ide dagça. Bunun yeri başka, onun yeri Რაღაცას başka. მოვინახულებ და უზბეკეთში მოგზაურობას კი არა და ტაშკენტი მაგით დასრულდება. ხვალ კიდე სამბრყადისკენ გავუყვებით. Magic City ტაშკენტის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული გასართობი და ტურისტული კომპლექსია. ის 2021 წელს გაიხსნა და სწრაფად იქცა როგორც ადგილობრივების, ისე ტურისტების საყვარელ ადგილად. კომპლექსი აერთიანებს ევროპული სტილის არქიტექტურას, ხელოვნურ არხებსა და ხიდებს, ატრაქციონებს, შადრევნებს, რესტორნებსა და კაფეებს, სავაჭრო და გასართობ სივრცეებს. Magic City განსაკუთრებით ცნობილია თავისი საღამო შოუებით, მუსიკალური შადრევნებითა და განათებებით, რის გამოც მას ხშირად ტაშკენტის ღაბრულ ქალაქსაც უწოდებენ.
მდებარეობს ტაშკენტის ცენტრთან ახლოს და დღეს უზბეკეთის ერთ-ერთი ყველაზე მოსანახულებადი ტურისტული ობიექტია. მეგობრებო, აბა ვინც დუბაიში ხართ ნამყოფი, რას მიამსგავსებთ აქაურობას, აბა? რა არის მსგავსი დუბაიში? სად დამყავდით, რას გიხსნიდით, აბა? აბა, არ შემარცხვინოთ. მოვედით მეგობრებო სასტუმროში, დღეს დავისვენებთ და ხვალდილიდან გავუყვებით უკვე სამარყანდისკენ. მოდით აბა ერთად გავათენოთ. დილა მშვიდობისა მეგობრებო, ჩამოვედით საუზმეზე და მოდი ერთად დავათვალიეროთ. ეს გაიგე ხარ ის ხორცია. იმედია ცხენი არ იქნება კიდევ. ეს სალათეულობა. ისინი არის. მოკლედ. აი ეგეთი საუზმეა მეგობრებო დილით. კარგით ახლა ვისაუზმებთ და გავუყვებით უკვე სამარყანდისკენ. 150 კილომეტრი დაგვრჩა მეგობრებო სამარყანდამდე. ტაშკენტი სამარყანდი 300 კილომეტრია, ნახევარი გამოვიარეთ. ჩვენი პროგრამა ასეთია: გუშინ ტაშკენტი მოვჩით. დღეს და ხვალ სამარყანდის დღე გვაქვს და ზეგ უკვე მეორე ნახევარში ბუხარას ვესტუმრებით. ჯამში ჩვენი პროგრამა ესეთია: ტაშკენტი, სამარყანდი, ბუხარა. ტაშკენტი, სამარყანდი 300 კილომეტრი, სამარყანდი, ბუხარა 280 კილომეტრი. და ბუხარადან დაბრუნდებით უკან სამარყანდში 570-580 კილომეტრი გამოდის. შიდა გადაადგილება ჯობს ქალაქებს შორის არის მატარებელი, დროშიც უფრო ნაკლები დრო უნდა და უფრო კომფორტულია, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში უბრალოდ ესე გადავწყვიტეთ, რადგან YouTube ვიდეოს გადასაღებად ვარ აქ ჩამოსული, მინდოდა რომ მანქანით მე მოძრავა. მაგრამ შიდა გადაადგილება მატარებლის ჯობს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ამ ვიდეოში აგიხსნით როგორ იმოგზავროთ უზბეკეთში სწორად და ბიუჯეტურად. ორი დღეა დავდივარ და როგორც იქნა მოვედით საწვავის შესასვლელად. მოკლედ $1 ღირს ამათთან ეს 95-იანი საწვავი რო ჩაასხა რა. $10 არის 120,000 ამათი მანეთი. $1 ღირს 1 ლიტრი საწვავი ყველაზე მაღალი ოქტანობით. გავავსეთ ახლა ბაგს და გავუყვებით. თითქმის ჩამოვედით სამარყანდში უკვე. რაღაც 20 კილომეტრი დაგვრჩა. ორი დღეა დავდივარ და 27 ლიტრი დაიმატა. $354 მანეთი. ანუ ამოდის რაღაც $10 არის 12,000, $20 არის 24,000. რაღაც ხო, $30 გამოვიდა ჯამში არც კი. $1-ია, მოგა საშუალოდ რო ავიღოთ 1 ლიტრი საწვავი რა. ჩამოვედით მეგობრებო სამარყანდში. ჩვენი პირველი ლოკაცია არის სიაბის ბაზარი. სამარყანდის ერთ-ერთი უძველესი და ცნობილი ბაზარი. მოდით ერთად დავათვალიეროთ. სიაბის ბაზრის ისტორია საუკუნეებს ითვლის. მისი სახელწოდება მომდინარეობს სიაბის მდინარედან, რომელიც სამარყანდის გავლით მოედინება. აბრეშუმის გზის ეპოქაში აქ იყრიდნენ თავს ვაჭრები ჩინეთიდან, ინდოეთიდან, სპარსეთიდან და ახლო აღმოსავლეთიდან. სამარყანდი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სავაჭრო ცენტრი იყო, ხოლო სიაბის ბაზარი ქალაქის ეკონომიკური ცხოვრების გულად ითვლებოდა. აქ იყიდებოდა სანელებლები, აბრეშუმი, ხილი, თხილეული, ხელნაკეთი ნივთები და სხვა ძვირფასი საქონელი. დღევანდელი ბაზარი საბჭოთა პერიოდში განახლდა. თუმცა მან შეინარჩუნა აღმოსავლური ბაზრის ტრადიციული ატმოსფერო. დღესაც ეს ადგილობრივებისა და ტურისტებისთვის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ადგილია. სიაბის ბაზარი განსაკუთრებით ცნობილია სამარყანდის არაჩვეულებრივი პურით, ნონით, რომელსაც ადგილობრივები საუკუნოვანი ტრადიციებით აცხობენ. ამბობენ, რომ სამარყანდის პური განსაკუთრებული გემო ადგილობრივი წყლის და ჰავის დამსახურებაა. ეხლა მოვედით მეგობრებო ფულის დასახურდავებად. ასე ქუჩაში დგანან, ქუჩაში ახურდავებენ, სახეს არ ვაჩინ სპეციალურად რომ არ გადამიღოვო და ნახეთ წამში როგორ შეიცვლება ახლა ჩემი ცხოვრება. $100 აკეთებს აქ 120,000 ამათ ფულს.
და ერთი დიდი ცელოფანი გვაქვს მომზადებული, რომ აი სახეზე არ გადაუღე რა. წამში გავხდი მილიონერი. პრეზიდენტის სამარხი სამარყადში მდებარე მემორიალური კომპლექსია, სადაც დაკრძალულია უზბეკეთის პირველი პრეზიდენტი ისლამ ქარიმოვი. ქარიმოვი 1991 წელს უზბეკეთის დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდეგ ქვეყნის პირველი პრეზიდენტი გახდა და ამ თანამდებობას გარდაცვალებამდე იკავებდა. მისი გარდაცვალების შემდეგ სამარყანდში, მშობლიურ ქალაქში, სპეციალური მემორიალი და სამარხი მოეწყო. კომპლექსი შესრულებულია უზბეკური არქიტექტურის ტრადიციულ სტილში. მორთულია ლურჯი მოზაიკებით, ორნამენტებითა და ყურადის კალიგრაფიული წარწერებით. დღეს ეს ადგილი როგორც მემორიალური, ისე ისტორიული მნიშვნელობის ღირსშესანიშნაობად ითვლება და მას ხშირად სტუმრობენ როგორც ადგილობრივები, ისე უცხოელი ტურისტები. გრძელდება ჩვენი მოგზაურობა მეგობრებო სამარყანდში. ეხლა მოვედით გურემირის მავზოლეუმში და მოდი ერთად დავათვალიეროთ. მავზოლეუმის მშენებლობა 1403 წელს დაიწყო. თავდაპირველად იგი ამირ თემურის საყვარელი შვილიშვილის მუჰამედ სულთნის აიგო. თუმცა 1405 წელს ჩინეთის ლაშქრობიდან დაბრუნებისას გარდაცვლილი ამირ თემურის აქ დაკრძალეს. გური ემირი ტიმურიდების ეპოქის არქიტექტურის შედევრად ითვლება. მისი გამორჩეული ლურჯი გუმბათი, მოზაიკები და დახვეწილი ორნამენტები მოგვიანებით შთაგონების წყაროდ იქცა ცენტრალური აზიისა და ინდოეთის მრავალი ცნობილი ნაგებობისთვის, მათ შორის ტაჯ-მაჰალისთვისაც. მავზოლეუმში დაკრძალული არიან ამირ თემური, მისი ვაჟები და შვილიშვილები, ასტრონომი და მმართველი ულუღბეგი, ცნობილი სუფი მენტორი საიდ ბარაქა. მირზო ულუღბეგი ამირ თემურის შვილიშვილი იყო და მეცნიერების დიდი მფარველი გახდათ. მის ობსერვატორიაში იმ დროის საუკეთესო ასტრონომები მუშაობდნენ. აქ შეიქმნა ვარსკვლავთა კატალოგი ზიჯი სულთანი, რომელიც საუკუნეების განმავლობაში მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ზუსტ ასტრონომიული ნაშრომად ითვლებოდა. მიუხედავად იმისა, რომ ობსერვატორიის დიდი ნაწილი მე-15 საუკუნეში განადგურდა, მისი მიწისქვეშა სექტატის ნაწილი დღემდეა შემორჩენილი. ადგილზე ფუნქციონირებს მუზეუმიც, სადაც ულუღბეგის სამეცნიერო საქმიანობასა და აღმოჩენებს გაეცნობით. მირზო ულუღბეგის ობსერვატორია სამარყანდის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ისტორიული ძეგლია, რომელიც ადასტურებს, რომ შუა საუკუნეების ცენტრალური აზია მეცნიერებისა და განათლების მნიშვნელოვანი ცენტრი იყო. ობსერვატორიაში მდებარეობდა უზარმაზარი სექსტანტი, რომლის დახმარებითაც მეცნიერები ციური სხეულების მოძრაობას აკვირდებოდნენ და საოცარი სიზუსტით განსაზღვრავდნენ ვარსკვლავთა კოორდინატებს. შემოგვაღამდა მეგობრებო, ორი ლოკაცია კიდევ დაგვშა სამარყანდში და სამარყანდსაც დავასრულებთ. ახაც სადმე კარგ რესტორანს მოვძებნით, შემდეგ დავისვენებთ და ხვალდილიდან ბუხარას ვესტუმრებით. აი, ზღოლი მიმსახურება, ჩემი საკუთარი მზღოლი მყავს. შახი ზინდა სამარყანდის ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი და წმინდა ისტორიული კომპლექსია, რომელსაც ხშირად ლურჯი მავზოლეუმის ქუჩასაც უწოდებენ. კომპლექსის ისტორია მე-11 საუკუნიდან იწყება. თუმცა ნაგებობების უმეტესობა მე-14, მე-15 საუკუნეებში ამირ თემურის და ტიმურიდების ეპოქაში აშენდა. შახი ზინდა სპარსულად ნიშნავს ცოცხალ მეფეს. გადმოცემის მიხედვით, აქ არის დაკრძალული კუსამ იმ აბასი, წინასამეტყველ მუჰამედის ბიძაშვილი, რომელმაც ისლამი ცენტრალურ აზიაში გაუცელა. ლეგენდის თანახმად იგი მტრებისგან თავის დასაღწევად მიწისქვეშში ჩავიდა და დღემდე ცოცხალია, რის გამოც ადგილს ცოცხალ მეფის სახელი ეწოდა. შახი ზინდა ცნობილია ულამაზესი ლურჯი, ფირუზისფერი და ცისფერი მოზაიკებით, კერამიკული ორნამენტებით და დახვეწილი ტიმურიდული არქიტექტურით. აქ გათავსებულია სამეფო ოჯახის წევრების და მაღალი წოდების პირების მავზოლეუმი. დღეს შახი ზინდა სამარყანდის ერთ-ერთი მთავარი ღირსშესანიშნაობაა და იუნესკოს მსოფლიოს მემკვიდრეობის ძეგლის ნაწილია. ეს ადგილი უზბეკეთის ისლამური არქიტექტურის ერთ-ერთი საუკეთესო ნიმუშად ითვლება. დღის ამაზე კარგი დასასრული ვერ წარმომედგინა. შუა უზბეკეთში მოვედით ქართულ რესტორანში, მეგობრებო. სტუმარი. შევიდეთ ახლა და კარგად ქართულად უნდა მივირთვათ, რა თორე მესამე დღეა აქ ვარ და წესიათ ვერაფერი ვერ ვჭამედო. ძალიან მიყვარს მეგობრებო აზიაში მოგზაურობა და ზოგადად ჩემთვის მოგზაურობა აზიასთან ასოცირდება. მაგრამ ერთადერთი და მთავარი პრობლემა, რასაც ვაწყდები, არის კვება. არ შემიძლია რა, ვერა და ვერ შევეჩვიე და ვერანაირი YouTube-ის და ვერაფრის გამო ვერ მივირთმევ რა. მესამე დღეა აქ ვარ და თითქმის შეერი დავდივარ და
ეხლა ჩამოვედით სამარყატში და ქართულ რესტორანს მოვაგენი და მოვედით გემრიელად ქართულად უნდა მივირთო არა. ჩვენ საქართველოს გაუმარჯოს მეგობრებო. ერთიან და მთლიან საქართველოს გაუმარჯოს. ძალიან მაგარი ქვეყანა ვარ და ძალიან მიყვარს ჩემი საქართველო და ჩემი ქართველები რა. უფლისგან დალოცვილი ხალხი ვარ და დალოცვილი ქვეყანაში ვცხოვრობ მართლაც რა. გაუმარჯოს ჩვენ საქართველოს გაუმარჯოს. დილა მშვიდობისა მეგობრებო, როგორ ხართ? გუშინ ისე დავიღალე რომ როგორც კი მივედი ეგრევე ჩამეძინა. ერთი ლოკაცია დაგვრჩა სამარყანდში. ეხლა მივდივართ, მოვინახულებთ და შემდეგ უკვე გავაშურებით ბუხარასკენ. მოვედით მეგობრებო ხოჯა დონიორის მავზოლეუმში. სამარყანდის ერთ-ერთი გამორჩეული და მისტიური ადგილია, რომელსაც ერთდროულად პატივსცემენ ქრისტიანები, მუსლიმები და ეუდევლები. მოდით ერთად დავათვალიეროთ. გადმოცემის მიხედვით, აქ განისვენებს წინასწარმეტყველი დანიელი, ბიბლიური და ყურადის პერსონაჟი. ლეგენდის თანახმად მისი ნეშტის ნაწილი ამირ თემურმა სამარყანდში ჩამოიტანა და მის პატივსაცემად მავზოლეუმი ააგო. მავზოლეუმში მდებარე სარკოფაგი უჩვეულოდ გრძელია, დაახლოებით 18 მეტრი. ამის შესახებ სხვადასხვა ლეგენდა არსებობს. ზოგი ამბობს, რომ წმინდანის სხეული იზრდებოდა. ზოგი კი თვლის, რომ მისი ზუსტი სამარხის ადგილი უცნობი იყო და ამიტომ ასეთი დიდი სარკოფაგი ააშენეს. მავზოლეუმის მახლობლად მდებარეობს წყარო, რომელსაც ადგილობრივები სამკურნალო და სასწაულმოქმედ ძალას მიაწერენ. აქ მრავალი მომლოცველი და ტურისტი სტუმრობს. ხოჯა დონიორის მავზოლეუმი სამარყანდის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო, სულიერი და ისტორიული ძეგლია, რომელიც სხვადასხვა რელიგიის წარმომადგენლებს აერთიანებს და ქალაქის მრავალ საუკუნოვან კულტურულ მემკვიდრეობას უსვამს ხაზს. მოვჩით მეგობრებო სამარყანდსაც და ავიღეთ გეზი ბუხარასკენ. დღეს და ხვალ ეს ორი დღე ბუხარადან შემოგიერთდებით. ზეკი დავბრუნდებით მშობლიურ საქართველოს. დიმე, Evet. 100 კილომეტრი დაგვჭა. მანქანა ცოტა მიჭერს, მაგრამ არა უშავს. ძალიან ცუდი მოძრაობა უზბეკეთში მეგობრებო. მე რო გამიკვირდება რა. ასევე გზებიც ძალიან მოუწესრიგებელია. ეს არის ახლა ამათთან ავტობანი. სადაც დაშვებულია ქვეითების გადასვლა, ასევე შუქნიშებია შუა ავტობანზე და ვინც საით მიდის ვერ გაიგებ მოკლედ არ დასრულდა გზა რა, 250 კილომეტრია ჯამში და 4 საათია მოვდივართ. ყველგან სიჩქარის შეზღუდვებია, იმდენი რადარი აყენია, თან გზებიც საშინელ დღეშია. მაგარი ქუდი მაქვს მეგობრებო. ჩამოვედით, ჩამოვაღწიეთ როგორც იქნა ბუხარაში და მოვედით სიტორაე მოხიხოსას სასახლეში. ბუხარის ემირების უკანასკნელი საზაფხულო რეზიდენცია მეგობრებო, რომელიც ქალაქ ბუხარადან 4 კილომეტრში მდებარეობს და მოდით ერთად დავათვალიეროთ. დღეს სასახლე მუზეუმია, სადაც შეგიძლიათ ნახოთ ემირების საცხოვრებელი დარბაზები, დიდრული ინტერიერი და სარკეებით მორთული ოთახები, ეროვნული ტანსაცმლისა და ხელოვნების ექსპოზიციები, ლამაზი ბაღები და პარკები. სასახლის სახელწოდება სპარსულიდან ითარგმნება, როგორც ვარსკვლავების მსგავსი სასახლე. მისი მშენებლობა მე-19 საუკუნის ბოლოს დაიწყო და მე-20 საუკუნის დასაწყისში დასრულდა. აქ ცხოვრობდა ბუხარის ბოლო ემირი საიდ ალიმ ხანი. არქიტექტურაში შერწყმულია უზბეკური, სპარსული, რუსული და ევროპული სტილები, რაც მას ცენტრალური აზიის ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ სასახლედ აქცევს. 1920 წელს, როდესაც ბუხარის საამირო დაეცა, სასახლემ სამეფო რეზიდენციის ფუნქცია დაკარგა. მინარეთ კალონი, ბუხარას ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სიმბოლო და ცენტრალური აზიის გამორჩეული არქიტექტურული ძეგლია. გრძელდება მეგობრებო ჩვენი მოგზაურობა ბუხარაში. დღევანდელ დღეს სრულიად ბუხარას დავუთმობთ და ერთად მოვიაროთ აქაურობა, დარჩით ვიდეოს ბოლომდე.
მინარეთი აშენდა 1127 წელს. სიმაღლე კი დაახლოებით 46 მეტრია. მინარეთი საუკუნეების განმავლობაში გამოიყენებოდა მუეძინის მიერ ლოცვისკენ მოწოდებისთვის. მისი განსაკუთრებული აგურის ორნამენტები და მასშტაბები იმ დროისთვის ინჟინერიის ნამდვილ საოცრებად ითვლებოდა. ლეგენდის თანახმად, როდესაც ჩინგისხანმა 1220 წელს ბუხარა დაიპყრო, მინარეთის სიდიადე იმდენად მოხიბლა, რომ ქალაქის სხვა ნაგებობებისგან განსხვავებით, მისი დანგრევა არ ბრძანა. სწორედ ამიტომ მინარეთი დღემდე შემორჩა. ჩემი დამოკიდებულება ჩიზქეიკის მიმართ ხომ იცით, მეგობრებო, ყველა როგორ გაუშვებდი იმ შანსს, რომ უზბეკეთში არ დამეგემოვნებინა. აბა, ნახოთ როგორ იქნება და გაგიზიარებთ ემოციებს. თუ თქვენ ამ ვიდეოს ბოლომდე უყურეთ და სამომავლოდ უზბეკეთში მოგზაურობას გეგმავთ, თქვენი სპეციალური შემოთავაზება მაქვთ. მომწერეთ პირად შეტყობინებაში იოთრეველი და მიიღეთ განსაკუთრებული შეთავაზება. დასრულდა ჩვენი მოგზაურობა ბუხარაში, დღეს დავისვენებთ ხვალ კი დაბრუნდების მშობლიურ საქართველოში. საქართველოში დაბრუნებულს კიდევ თქვენთვის ახალი ამბავი მაქვს. საკუთარ ტურისტულ კომპანიას ვთქვი, მეგობრებო, და ამაზე ვცლად ჩემ YouTube არხზე მოგიყვებით. სანამ ეს ვიდეო აიტვირთება YouTube-ზე, სავარაუდოდ ჩემი ტურისტულის ვიდეოს ავტვირთავ და უფრო ვცლად მაგ ვიდეოში მოგახსენებთ ყველაფერს. ასე რომ გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი და მომავალ შეხვედრამდე, მეგობრებო.